თქვენ მოხვდით ჩემს YouTube არხზე. გერმანიაში გამთენიის 6 საათია და ახლა ვწერ ამ ვიდეოს თქვენთვის, იმიტომ რომ ძალიან გახარებული ვარ და ძალიან ბედნიერი ვარ და თქვენთან ერთად გავაკეთებ X-ის განხილვას, ახალი უმების განხილვას და ბოლოში პატარა ანბოქსინგიც არის, სადაც სიგიჟეები მოხდა. ასე რომ დარჩით ბოლომდე და უყურეთ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა, ვიდეოს დალაიქება და ზარის ღილაკის გააქტიურება. ახლა კი განვიხილოთ ახალი X-უითი. სიმართლეს ვიტყვი და თავიდან დიდად ვერ გამაგიჟა ამ X-უითმა, მაგრამ ახლა თანდათან რო ვუყურებ, მომწონს, იმიტომ რომ ჩემს ხასიათებში ჯდება. ზუსტად ის ფერები აქვს, რაც მიყვარს და რაღაც სასტიკი გამოხედვა. რა ვიცი, დაწერეთ თქვენი აზრიც კომენტარებში, მოგწონთ, არ მოგწონთ და რას ფიქრობთ. ყველას აზრი ჩემთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩემი აზრით ძალიან სიძერსკია. განსაკუთრებით ქილმესიჯი ნახეთ, იმენა სასწაულია. და ამის ყურება ხო ცალკე სიამოვნებაა, პროსტო უყურეთ რა სიგიჟეა. როგორ მეათრევს მუმიებს. აუ რავი, მართლა ძალიან სიძერსკია, მომწონს ძალიან. თავიდან არ მომწონდა, მაგრამ ეხა ძალიან მომწონს. ამ ვიდეოს ვიღებდი TikTok-ისთვის, მინდოდა TikTok-ზე დამედო. და მეკითხა ხალხისთვის, მეთქი რამე ოფენინგი ხო არ მოვხოწოთ თქო და რაღაცა და შემთხვევით შემომეოფენინგა, ესე რომ ვთქვათ. და ეხლა ამ ვიდეოს ვადებ ჩემ ხმას. ანუ ვიდეოსთან ერთად არ არის ეს ჩემი ხმა ჩაწერილი. ასე რომ ვერ გაიგებთ ჩემს რეალურ ემოციას იმ წამს, რა განცდაშიც ვიყავი ამ X-ის ოფენინგის გაკეთების მომენტში, მაგრამ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორი რეაქციები მექნებოდა, იმიტომ რომ წინა ოფენინგზე ნახეთ თქვენ ჩემი რეაქციები და დარწმუნებული ვარ, არ გაგიჭირდებათ ამის წარმოდგენაც და ეს პროსტა ნახეთ რა სიგიჟეა, აი რა ვიცი და გადავედით UMP-ზე. UMP არის, რავი, მხეცობა ამ UMP-ის უეჭველი, უეჭველზე უეჭველი გავმაქსავ. იმიტომ რომ არის რაღაც სასწაული. სამწუხაროდ ეს UMP რო დავაგდე ოციუსად ვერ გადავიღე ვიდეო, იმიტომ რომ არ ველოდი, მაგრამ ფოტოს ჩავსვამ აქ სადმე და ნახავთ, რომ ოციუსად დავაგდე და აი რა ვიცი, მართლა სიგიჟეა, შეხედეთ პროსტა. სრულიად დაუგეგმავი ოფენინგია და ცოტა შეიძლება აბდაუბდად ვლაპარაკობ, იმიტომ რომ სულ რაღაც ნახევარ საათის წინ მოხდა ეს ყველაფერი და ჯერ კიდე ვერ ვიაზრებ, რომ ახლა ეს ოფენინგის ვიდეო უნდა ვაქციო და უნდა დავდო. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ისიამოვნებთ ამ ვიდეოს ყურებით. და რა თქმა უნდა არ დაგავიწყდეთ ჩემი დასაბსქრაიბება, დალაიქება ვიდეოსი და ზარის ღილაკის გააქტიურება. ახლა კი გადავედით მთავარ ნაწილზე და უბრალოდ უყურეთ და დატკბით. იმიტომ რომ მე პირადად შოკში ვარ. ეს არის საერთოდ საიდან დამიგდო არც ვიცოდი. და ეხლა გავხსნი 10-იანს. ჯერ ერთიანებს ვხსნიდი. მიდი გახსენი 10-იანი მარია, მიდი. ანუ მიყვარს, ჩემი იღბალი მიყვარს. იმიტომ რომ ვიცი რომ იღბლიანი ვარ. ეხა უყურეთ, პროსტა უყურეთ, ღმერთო, ეხა ძალიან ემოციებში ვარ. და წავიდა. გრენეიდი, რა თქმა უნდა, ემოცია და სიგიჟე. X-უითი ხალხო, ანუ საერთოდ რომ მეგონა რომ ალბათ 0.000 შანსი იყო ამის დაგდების. პირველივე 10-იანზე დააგდო. შეხედეთ, 27 გახსნა მქონდა, ამ 27-დან ალბათ 17 იყო ერთიანებით. და შეხედეთ რა ძერსკია. და ანუ აქაც ჩანს, რომ ბევრი არ ჩამირიცხია. 1620 იუსი მქონდა სულ ჩარიცხული. და 1620-ში დავაგდე ეს ყველაფერი, რასაც ეხლა ვიდეოში ხედავთ. და აქ კიდე გრენეიდი, რა თქმა უნდა. ნუ მატერიალები ყარა და ყარა, ეს პატარა მატერიალები. კიდე 10-იანი, მაგრამ აქ მხოლოდ ემოცია დააგდო, დიდი ვერაფერი. ანუ მაგრამ რას ვჩიოდი ხალხო? ვაფშე ეგენიც, ანუ რეები და ყარა, UMP, X-suite, ორივე ემოცია, გრენეიდი, სმოუქი, ჰელმეტი, რავი, ყველაფერი დააგდო 1600 უში და რაღა უნდა დაეყარა მეტი. ახლა აი ესეც, ეს გამომრჩა. ეს რაღაც ხმალის არის მე მგონი, ზუსტად არ ვიცი. და ეხა არის სასწაული. ამას შეხედეთ ღმერთო, მეორედ დააგდო ხალხო, გჯერათ ამის? ანუ ეს ოფენინგი არის ალბათ ყველაზე საუკეთესო ოფენინგი, რაც როდესმე გამიკეთებია ასეთ ცოტა იუსებში. არ ვიცი, პირდაპირ გამაგიჟა, რასაც ქვია და 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ ესეთი ოფენინგი არც არავის არ აქვს, არასდროს არც გადაღებული, არც დადებული და არც ნანახი. და თუ გაქვთ ნანახი კიდე დამიწერეთ კომენტარებში, არ ვიცი. შეიძლება მე ვარ ესე პროსტა ასე ახფრთოვანებული თუ რატო ვერ ვხვდები, იმიტომ რომ ესეთ ცოტა იუსებში არასდროს არაფერი არ დამიგდია. და ბარემ ორ ლეველზეც გადავიყვანეთ X-suite, იმიტომ რომ ქოინები გვქონდა და მალე ოთხ ლეველზე გადავიყვანთ. სულ ეს იყო მეგობრებო ჩვენი განხილვა და ჩვენი პატარა ოფენინგი, ესე რომ ვთქვათ. დაუგეგმავი ოფენინგი. იმედი მაქვს მოგეწონათ ვიდეო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, ჩემი გამოწერა TikTok-ზე და YouTube-ზე და შევხვდებით შემდეგ ოფენინგზე. თუ ვინმე აპირებთ იუსების ჩარიცხვას, შეგიძლიათ მომწეროთ და მე გავაკეთებ თქვენს აკაუნტზე ოფენინგს.